კარტოგრაფები ამტკიცებენ, რომ ზევსმა პრომეთე ამ თებში მიაჯაჭვა იქ ზემოთ რომელიღაც გამოქვაბულში. სურვალზე არწივის ბუდეც ყოფილა. ალბათ იქიდან ჩაფრინდებოდა ხოლმე, რომ საწყალი პრომეთეს ღვიძლი დაეკორტნა. გახსოვს არისტოტელე ამ თებზე რას გვიყვებოდა? ო, რა თქმა უნდა. გვითხრა, რომ წვერვალზე თუ ახვალთ, დასავლეთით მაკედონიას დაინახავთ, აღმოსავლეთით კი შორეულ ოკეანესო. ეტყობა, სამყარო გაცილებით დიდია, ვიდრე ჩვენ გვეგონა. ეს აღმოჩნდა სამყარო, რომელიც ტირანებს ეკუთვნით. ყველა ბილიკი შევამოწმეთ, ალექსანდრე. აქედან ვერ სწავალთ, გარდა სამხრეთისა. იქ ინდოეთია. ღმერთები რომ ვიყოთ, აღმოსავლეთის ოკეანისკენ გზას გავჭრიდით. ოკეანესაც ვიპოვით. ორიოდე წლის მერე დაუბრუნდებით, მაგრამ ჯერ შინ უნდა გავიაროთ. სად არის შენი სახლი, დოლომაუს? ალბათ შემი სახლი ალექსანდრია. იქ ყოველთვის თბილა. იქაურობა დაისასაც მოსწონს. ქალი თუ ყავს, შინ დაბრუნდები. მე კი არ ამხავს. შენ ბაბილონი გაქვს, ალექსანდრე. დედა შენი იქ მიწვევას ელოდება. ო, ბაბილონი მაქვს. მაგრამ ახალ საზღვარს რომ გადავდივარ, ილუზიას ვკარგავ. ჩემი ბოლო ილუზია სიკვდილი იქნება. მაინც წინ მივდივარ. მივდივარ და ჩემს სახლს ვეძებ. არწივი რატომ არ ჩანს? წინ უნდა წავიდეთ, პტოლომეუს. წინ უნდა ვიაროთ.